Всем привет! Вы на канале МС. Так как многие знают, я нахожусь в Грузии. Сегодня рождение моей сестры, мы будем праздновать. Я хочу, чтобы сегодня вы находились вместе со мной. Я начинаю свое утро без вакуума, поэтому поехали. ჩემი ხუთი, ჩემი ხუთი, ჩემი ჯოლება. К нам в гости пришла Сесили. Сесили, такой привет! Na festa do fim de semana, só rolê bom. Ela chega e desencana com passo bem solto, passo bem solto. ერთი ორი ლუკმის გაკეთვას გაუმარჯოს და ერთი ორი ჭიქის დალევას გაუმარჯოს და ღმერთმა რასაც გავაკეთებთ, ის შეგვარგოს. მთავარი ეგ არის და კიდევ მოვაფაროს. ორონ ორი ეგონ მიჭკუნდან მიშუნდან და არ ძმა გემარას მოვაგვერე. თუ არ მიყვარხარ რა. როგორც მე დიდ პატივს ვცემ და მე მიყვარხარ, ისე უყვარხარ ჩემს მამიკოს, ჩემს დედიკოს, ჩემს მეუღლეს, მედიას და ჩვენი ერთი ყველაზე დიდი სურვილი რაც არის შენ და ჩემს ძმას, გოდერძის, მინდა რომ უახლოეს მომავალში რაღაცა სიახლე და ყველას რო გაუხარდება ისეთი სიკეთე გქონდეთ პირველ რიგში თქვენ და მერე ჩვენ ეს გაგვიხარდება. ჩვენ ეს გაგვიხარდება და ჩვენ ასე ვთქვათ, არ მოგვიშლება ქეიფის მიზეზი. ხო და სულ კარგად ვიქნებით და კარგად ასე ვთქვათ გავაგრძელებთ ცხოვრებას და მე ყველა და ყველაფერი კარგი. ანუშკი, გაგიმარჯოს. მე ჩემი ის ხო იცი დღეს. კარგად იყავი და მაგად მოკლეა, მოკლე, მაგრამ თავის ოჯახს. მე რომ მიგონა თქვენ რაც ბატონ ღოლიას რატომ არ უსმენ? ჩემი მოლაშქრე მათ უახვამ იყო რა გადანქა და ჩქირო და ილია. სესილი. მან განხორდა გან სვიაც გოდერც. გოდერც კმართო, სვიაც კმართო, ევაც კმართო, სკან ჩქი ჩვირხას ხალხ კმა არ. შენ ისეთი კარგი პიროვნება ბრძანდები მე შეიძლება ვერ გამოვხატო იმდენი, რამდენიც თქვენ გეკუთვნით. ყოველნაირად თქვენი თვისებებით ჩამოყალიბებული კარგი პიროვნება ბრძანდებით. მეუღლე კიდევ მშვენიერი, კაი ბიჭი. მე ღმერთს ვსთხოვ ამას და ალბათ ასეთი კი არა, ბებეთანა დიდი სუფრა გაიშლება აქ, თქვენი პატარა და პაწია რომ ნახოთ და ეს მოგელოცოს რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, აი ამაზე დიდი ბედნიერება თქვენთან, გოდერძის და თქვენთან და პლუს ამ ოჯახში და ჩვენ. მაშინ შიგნით აქ ოთახში არ იქნება სუფრა. გარეთ მაგი არ იქნება ხალხი არა. მიერად ჩემს მეუღლესთან ერთად. ხო და რა ვიცი. და მერე შენ ან გეხვედრა დაჯიგი რა. 99%-ზე აგსრულებოდეს და ყველა რომ თქვა იმის არ იყოს, მალე იმ პატარას სუფრაზე შეკვდებულიყავით და ღმერთით ყველაფერი კარგად იქნება და გაიხარეთ, მე ძალიან წარმოთვლის კარგი და მაგარი გოგო ხარ, გულიანი, ერთგული, უკეთილ შობილეში და რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. გაიხარეთ, ჩემო ანა, სულ ბედნიერი შენ იცი რომ მე მიყვარხარ ძალიან და ეს ამას ვერაფერი ვერ დაუჯება წინ. გახარებული მენახეთ გოდერძისთან ერთად გაიხარეთ, და ჩემი შვილებისთვის კარგი მინდა ის დაგემართოთ თქვენ ორივე. და რა თქვენ გვისურვებთ ის თქვენ აგსრულო და ღმერთი იყო თქვენი მხარე და ასე ბედნიერად ყოველი ერთმანეთს. გოდერძ, კაი კაცი ხარ და გენაცვალე. გაგიმარჯობ, იგავი კაცი ხარ და საიმედო კაცი ხარ და გაიხარე. მადლობა ჩემი გოგოს მრეწველობისთვის, დაბადების დღის მოლოცვისთვის და თქვენ კარგად იცით რაც აქ დასახლდა და ჩვენაც დავნათესავდით, მაგის მერე აი ეს ხასიათი და ყველაფერი.. როგორი ხასიათის არის, ძალიან მე რო სიტყვას რო ავუწიო ხო დაუშვათ ესე მიაბრუნებ თავს და ვიცი რომ გულის არა და ზოგჯერ ხო ისეთი საჭიროა, მაგრამ მერე სულ მაგას ვფიქრობ. ამას მგვიდა ესე აი ჩემი ბუნთულია გაგავსა და ხელა ჭო. ხო და შენ იმას ვაღებოდი. ხო, ეგ ბუნებას ხასიათი აქვს მაგას. ის ხასიათი ადამიანს გოდერძისთან ერთად შეგსრულებოდეს შენ 100 წელი და გოდერძი 105 წელი და ჩვენც მოგველოცოს მაგ დროს. კი რა, ნეტა ვეცდები ნეტა. არ მინდა, კარგად და ჯანმრთელად იყავ და მადლობა. მაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ანოს დაბადების დღეა. ულოცავ! Короче, мы сейчас поедем в город, отвезем ребенка, потому что он уже хочет домой. Немножко прогуляемся, но так как у меня 18%, я не знаю, как я успею заснять этот влог за сегодня. მჩუქნი? გაჩი, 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 გაჩი. გაჩი, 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 სწორად უნდა გამაკეთებინო, გაჩი, სწორად მოიცა? გოჯი, მოიცა, რა? ხო არ გატკინა, მორჩა? არაფერი. მზა? მორჩა. გაგეტკინა? არა, გაგეტკინა. გეტკინა? მითხარი ეხლა. ეხლა უყურე და შენ მოქცევს და შენ გაჩი, გაჩი, გაჩი. არ გეტკინება, დამპირდები. კუჩქუ და მაგითიას კუჩხვან. ჰა, ყველაფერს კარგი. გაჩე, მომძრო. უი, და. არა, არა, გავუშვი, გავუშვი. მორჩა, რა იყო? რა იყო? თავი მადლობა. აი, სადაც იყო. ხო და. გაძვინო დღეს. მიდი. არა. დაიწყო. Так как сегодня День независимости Грузии, я собрана, мы едем в город. Короче, мы приехали уже в город. Я со своими друзьями. Мы в планетарии. ეს ბრძოლა უფრო მეტია, ვიდრე უბრალოდ ლეშის შეჭმაზე.. მე ვლოგს იღებ. თქვი привет. Мы идем к фонтану. You cut me open, I keep bleeding, I keep bleeding love, I keep bleeding, I keep. Вот такой вот у нас парад. В 6 часов начинается сам концерт. Вот. Но я не останусь на полный концерт, потому что у меня садится телефон. Но то, что смогу снять с концерта, я засниму. Вот, оставайтесь со мной. Тут какой-то протест. To want this lonely night, I love you, baby. Trust in me when I say I love you, baby. And if it's quite В итоге мы на концерт не успели, мы опоздали, потому что пока мы встретили всех наших родственников, пока мы со всеми пообщались, нафотографировались, концерт закончился. Должен был начаться концерт в 6 часов. В итоге, пока мы гуляли, ждали концерт, мы вот только вернулись, но он должен был быть до 9 часов, таки думаем, прогуляемся, посмотрим. В итоге время сколько? 8 час. И сказали то, что концерт уже закончился, хотя ничего не было. И мы, такие думаем, ну понятно, да. В итоге мы не сдавались и спрашивали, был концерт или нет. Кто-то говорит, то, что он только начнется, кто-то сказал, что он уже, как он называется, закончился. Я подошла к полицейскому спросить, был концерт или нет. Он мне сказал, концерт закончился, и все, иди домой. В итоге, кто сказал, то, что концерт закончился, все сказали, что он был беспонтовый. Обычно я такого не ожидала. Я ждала больше каких-то эмоций. Но ничего страшного. На этом блог мой закончился. Спасибо, кто был со мной. Подписывайтесь на мой канал.